საყვარელო, ახალი წლისთვის ხელფასის მომატება მოითხოვე. მოითხოვ. რათმა უნდა მოითხოვო, ამის უფლება გაქვს. დილიდან საღამომდე წინ და უკან დაგარბენინებენ. სული ამოხადეს. ო, ამოხადეს. დაწინაურებაც მოითხოვე. მერე ლამაზი სახლი ვიყიდოთ. რა მოლოდინი გაქვს? შენ გონია ხელფა სათჯერა ნაშერ გამეზრდიან, რისი მედი გაქვს? ეფე რა იყო? ოცნებაც აკრძალულია? ოცნებაც აღარ შემიძლია? ხელფასის გაზრდას თუ მოითხოვ, იქნებ ბავშვის გაჩენამდე პატარა სახლი მაინც ვიყიდოთ. არ შეიძლება? კარგი იქნება. ცოტა მოითმინე საყვარელო, ღმერთი კეთილია. ღმერთო. ნამდვილა სახლის პატრონია. ამ კაცს სულ გაფრენილი აქვს. საყვარელო, გადასახადი გადახდილი გვაქვს. გადავიხადეთ? მაშინ ვინ არის? ეჯე, მე ვარ, კარი გამიღეთ. აი შეგივლი. აქ რას აკეთებს? ნამდვილად ისევ რაღაც მოხდა. მგრძნობ, რომ რაღაც მოხდა. აი შეგივ. რა მოხდა, კარგად ხარ? კი, კარგად ვარ. სახლში შემოდი, არ შემოვალ. რა მოხდა? ეფეჯე, რაც ფული გაქვთ, ყველაფერი მომეცით, ყველაფერი. ეს ჯან ძალიან მოუხდება. ის გადამრჩენია შენს მოსვლას ველოდო. რას ნიშნავს ფული არ გაქვთ? დარჩენილ ფულს რა უყავით? ჩემი სახლის ფულისგან ხურდები მაინც არ დაგრჩათ? ეფე, შენ ხომ მუშაობა დაიწყე? ეფე, სენ ისე გირმედინ მე? აი შეგიო. სულ ვალებს ვიხდიდით. ახლაც ხელფასით ბინისქირას ვიხდით. ასე არ არის საყვარელო. მართალია. აი შეგიო, რა მოხდა? ამდენი ფული რაში გჭირდება? ვალი უნდა გადავიხადო. ვალი? ვისი? ვისი და ჯანის? ფული უნდა მოგეცათ. შემეგროვებინა და მერე ჯანის ვალი გადამეხადა. აი შეგიო, შენ და ჯანს საკორწინო კონტრაქტი ხომ გაქვთ? ზუსტად ეს კონტრაქტია პრობლემა. ეს ხელშეკრულებაა პრობლემა.